enormous support. It has been so. We just wish you the CGPD. It's not just Ministry of Defense. That's good. Mm-hmm. That's good. So looking for it from all of you. And you know, these kind of 24/7. And it's just been great. So thank you again. Thank you very much. And that's sincere. So here we go. Ექვსი თვის წინ, როდესაც საქართველოში ჩამოვედი, აღმოვაჩინე, რომ ინიციატივის მთავარი მიზანი იყო დახმარებოდით საქართველოს გამხდარიყო ნატოსთან თავსებადი. დავინახეთ, რომ აქ იყო უდიდესი პოტენციალი და ძალიან ბევრი რამ უკვე გაკეთებული იყო. ერთადერთი, რაც შეგვეძლო გაგვეკეთებინა ნატოს მხრიდან, იყო ინტენსიური კოორდინაცია, რადგან ადამიანებს უკვე აქვთ გაწეული გარკვეული სამუშაო. ექვსი თვის შემდეგ შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ბევრს მივაღწიეთ, თუმცა გასაკეთებელიც რჩება. მთავარია, რომ სწორი მიმართულებით მივდივართ, დროთა განმავლობაში კი შევძლებთ დასახული მიზნის მიღწევას.